მუშაობას. უკრაინის თავდაცვის სამინისტრო ყირიმში გუშინ მომხდარი ფაქტის გამო, როდესაც უკრაინელი სამხედრო გარდაიცვალა, ნახევარკუნძულზე დისლოცირებულ სამხედროებს იარაღის გამოყენების უფლებას აძლევს. ამის შესახებ უკრაინსკაია პრავდა თავდაცვის სამინისტროს პრესამსახურზე დაყრდნობით იუწყება. გარდა ამისა, უწყებამ გამოაქვეყნა სიმფეროპოლში მიმდინარე მოვლენების ახალი დეტალები. გარდაცვლილ ჯარისკაცთან დაკავშირებით კერძოდის იმყოფებოდა ავტოპარკის სამოთოყურო კოშკზე, რომელიც კუნკერდის არეში დაზიანებით მოკლეს, რაც შეეხება კიდევ ერთ სამხედროს, მას თავსა და ფეხებში ხელკეტებით, არმატურითა და სხვა მყარი საგნებით ურტყეს. პარალელურად რუსეთმა ყირიმში საზენიტო სარაკეტო კომპლექსები გადაისროლა. უკრაინსკაია პრავდას ინფორმაციით, ამის შესახებ სამხედრო პოლიტიკური გამოკვლევების ცენტრის ხელმძღვანელი დიმიტრი ტიმჩუკი აცხადებს. ეს არის რუსეთის შეერაღების უახლესი ტექნიკა, კერძოდ 2012 წლის შემოდგომაზე გამოშვებული ტექნიკა, რომელსაც რუსები მეოთხე თაობის შეერაღებას უწოდებენ. ტიმჩუკი ვარაუდობს, რომ რუსი ოკუპანტები ნახევარკუნძულზე ეშელონიზირებულ ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემას ქმნიან. ერთ-ერთმა უკრაინულმა ტელეარხმა კი სიუჟეტი აჩვენა, როგორ შევიდა 11 რუსული საზენიტო სარაკეტო კომპლექსი ოკა-კოროვსკის დასახლებაში განთავსებულ სამხედრო აეროდრომზე.